მუსიკა ჩემთვის ასოცირდება როგორც ცხოვრებასთან. საერთოდ არ წარმომიდგენია ჩემი თავი მუსიკის გარეშე. ვუკრავ 7 წლის ასაკიდან და რა თქმა უნდა მე უკვე გადაწყვეტილი მაქვს რომ ესე ვთქვათ პიანისტი გამოვიდე. ეს კონსერტორის მცირე დარბაზში შედგა ჩემი პირველი სოლო კონცერტი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ბევრს ნიშნავდა ჩემთვის. უზარმაზარი პასუხისგებლობა მქონდა, რადგან სოლო კონცერტი ისეთი რამე, ვერსად ვერ გაიქცევი. ყველაფერი შენზე არის და მარტო შემენ ერთმა უნდა შეძლო მთელი კონცერტი რო ჩაატარო. შევასრულე ჰაიდნის, შოპენისა და ლისტის ნაწარმოებები. საკმაოდ გრძელი და რთული პროგრამა იყო და რა თქმა უნდა, ძალიან რთული სამუშაო იყო. და დიდ ძალას მოითხოვდა ეს ყველაფერი, მაგრამ ანუ ყველაფერს კარგად ჩაიარა ამ კონცერტმა. ძალიან სიამოვნებს და ეს თითოეული პატარა ტაში თუ აი ეს ერთი ადამიანის მოსვლა და ჩემი მოსმენა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. ამიტომ ეს თითოეული ახალი ეტაპი ჩემთვის ძალიან დიდ რაღაცას ნიშნავს.